ურბანულ-გამომსახველობითი კოეფიციენტი დაშვებულია ფორმათა გადანაცვლებით, სოციალური ხარისხობრივი გატარების რეზოლუციით, არქიტექტურული არაფუნქციონალური ხაზის ფორმაცია გვევლინება ფრაგმენტალური მინიშნებებით: პირველი ავტობუსის გაჩერება, მეორე საყვავილე. ან კერძო შემთხვევაში ეს ორი სახეობა, სოციალური კოეფიციენტი, სადაც სტრუქტურა, სახე მონაწილე პირების არის წარმოდგენა ყოველდღიური მანიფესტისა. იმ კონკრეტულ შემთხვევაში, სადაც სურათი წარმოდგენილი მეყვავილის გვევლინება როგორც ფორმა, ცოცხალი პოსტულატი აღბიχდილი მხატვრული ნაწარმოების. გარეგნული გამომსახველობითი ნიშნები ფერის ხასიათის და მიღება როგორც სამუზეუმო ექსპონატი, სოციალური სტრუქტურა წარმოდგენილი რეალობის.